ყოველ პარასკევს 4 საათზე უკული მარიკა არევაძის საავტორო გადაცემას უსამართლო სასამართლო მოგესალმებით. დღეს გირჩი ტივიზე გადის ჩვენი გადაცემა, პირველად გადაცემა უსამართლო სასამართლო მარიკა არევაძესთან ერთად, რომლის მიზანსაც წარმოადგენს თქვენთვის ფაქტებით მოწოდება თუ რა ხდება ადამიანის უფლებების თვალსაზრისით საქართველოში, რა ხდება სასამართლოში და რა მნიშვნელობა აქვს სასამართლოს სამართლიანობას, სასამართლოში კანონის უზენაესობას. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ თვითონ სასამართლოს როლი დემოკრატიული წესწყობილების ფარგლებში არის ძალიან ღირებული, რადგან სამართლიანი, კანონზე დაფუძნებული სასამართლოს პირობებში ნებისმიერი ადამიანის უფლება არის დაცული, არ არსებობს შერჩევითი სამართალი. აი მაგალითად, პარალელი რომ გავავლოთ დღეს მიმდინარე მოვლენებს და სამართლიან თუ უსამართლო სასამართლოს შორის, ძალიან ნათლად დავინახავთ, რომ ადმინისტრაციული დაკავებები, ადმინისტრაციული ჯარიმები არ იქნებოდა იმდენი, რამდენიც არის დღეს სასამართლო რომ იყოს თავის მოწოდების სიმაღლეზე. რადგან სამართლიანი სასამართლოს პირობებში შინაგან საქმეთა სამინისტრო ვერ გაუბედავდა მოუმზადებელი და გაყალბებული საქმეების სასამართლოში მიტანას, რადგან ეცოდინებოდა, რომ სასამართლო მის მოთხოვნას, მის უკანონო მოთხოვნას არ დააკმაყოფილებდა. ისევე როგორც სისხლის სამართლის საქმეებში, სადაც ჩვენ გვყავს 60-ზე მეტი რეჟიმის პატიმარი, სადაც ვერ მოხდებოდა სისხლის სამართლის საქმეების ასე ვთქვათ, შეკერვა და ტყუილზე დაფუძნებული საქმეების მომზადება, რადგან სასამართლო არ გამოიყენებდა უსაფუძვლო შემთხვევებში მათ შორის წინასწარ დაპატიმრებებს და ასეთი საქმეები ვერ იქნებოდა ზეწოლის მექანიზმად გამოყენებული, რაც იმას ნიშნავს, რომ პროკურატურა ვერ გაბედავდა ჩაწყობილი საქმის სასამართლოში მიტანას. ამ გადაცემის მიზანს წარმოადგენს სწორედ ის, რომ გაჩვენოთ ჩვენი რეჟიმის პატიმრების, დღეს საქართველოში არსებული რეჟიმის პატიმრების საქმეები პარალელურად რამდენი საქმეა გამოუძიებელი, ისეთი, რომელიც ასოცირდება ამ არალეგიტიმური ხელისუფლების საქმიანობასთან და მისი ზეგავლენის თუ ასე ვთქვათ, ხალხზე ზემოქმედების მიზნით განხორციელებულ საქმიანობას. დღევანდელი გადაცემის სტუმრები იქნებიან სწორედ რეჟიმის პატიმრების, კონკრეტულად ირაკლი მიმინოშვილის და ზვიად ცეცხლაძის ადვოკატები, შოთა თუთბერიძე და დავით ჭიკაიძე და მათთან ერთად ჩვენ შევეცდებით დღეს მოგიყვეთ თუ რა ხდება ამ ორი ადამიანის საქმეში, ამ ორი სტუდენტის საქმეში, რომელსაც ედავებიან ჯგუფურ ძალადობას, ჯგუფურ ძალადობის ორგანიზებას ერთ შემთხვევაში და ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას მეორე შემთხვევაში და ასევე გადაცემის მსვლელობის ფარგლებში ჩვენ გაჩვენებთ გარკვეულ კადრებს, სადაც მართლა არსებობს ჯგუფური ძალადობა, თუმცა რომლის ფარგლებშიც არავინ არ არის დასჯილი. მოგესალმებით დათო, მოგესალმები შოთა. მადლობა სტუმრობისთვის. დღეს ჩვენი პირველი გადაცემა და იმედი მაქვს, რომ სწორედ ისეთი შინაარსის გამოვა, როგორიც გვაქვს ჩაფიქრებული. დავიწყოთ პირველი კითხვით. ირაკლიც და ზვიადიც არიან რეჟიმის პატიმრები. ყოველ შემთხვევაში საზოგადოება მათ ასე უწოდებთ. რა ბრალი აქვთ წაყენებული? მოდით ზვიადით დავიწყოთ, შემდეგ ირაკლიზე გადავიდეთ. რა ბრალია მათ წინააღმდეგ? მოგესალმებით, მარიკა, კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ზვიად ცეცხლაძეს ბრალი აქვს წარდგენილი სისხლის სამართლის კოდექსის 225 მუხლით. ეს არის ჯგუფური ძალადობა, ჯგუფური ძალადობის ორგანიზება. მას ედავება ბრალდების მხარე, რომ მან გაუკეთა ორგანიზება ძალადობას და შესაბამისად ამ ორგანიზების შედეგად ჯგუფმა მიიღო კონკრეტულად განახორციელა ძალადობრივი ქმედებები. ამ საფუძველზე ამ წარდგენილი ბრალდების ფარგლებში ბრალდების ხარემ წარმოადგენენ მტკიცებულები და როგორც თქვენთვის არის ცნობილი, დღეს საქალაქო სასამართლოში განიხილება უკვე არსებითი განხილვის ფარგლებში. ამ ეტაპზე ვართ, განიხილება სისხლის სამართლის საქმე სხდომა ჩანიშნულია 7 აპრილს. ეს არის ბრალის ფორმულირება. დიახ, პირველი სხდომა ჩატარდა წინა სასამართლოს სხდომის შემდეგ განისაზღვრა სხდომის თარიღი, თუმცა მოგვიანებით გადაიდო სხდომა და დღის დგომარებით 7 აპრილისთვის არის სხდომა ჩანიშნული. ირაკლის შემთხვევაშიც რო განვიხილოთ, ზვიადის შემთხვევაში ჯგუფური ძალადობის ორგანიზებაზე არის ბრალი წაყენებული. ირაკლის შემთხვევაში რა სიტუაცია? ირაკლის შემთხვევაში პირველში გიბოცავთ გადაცემას წარმატების გასწრებით. მე გრძნობდი, რომ საჭირო იყო რაღაცა მსგავსი ტიპის კონტენტის მიწოდება საზოგადოებისთვის. მე ასე დავუმატებელ ვიცავ ასევე ირაკლი გორგაძესაც, რომელიც პრინციპში
ეს საქმეები ზოგი ხელმძღვანელობრივი დაყოფილი, ზოგი ხელმძღვანელობრივი გაერთიანებული და იგივე შინაარსის საქმე არის. ჩემი დაცუხეში ყოფებს ბრალი ედებათ, აი ზვიად ცეცხლაძემ რომ დააორგანიზა ჯგუფი, რომელმაც რაღაც შედეგები გამოიღო, ამაში მონაწილეობა და ნუ ნიშანდობლივი არის ის ოღონდ რომ არც ზვიადი, არც გიორგი, არც ირაკლი ერთმანეთს არასდროს არ იცნობდნენ, არავითარი კომუნიკაცია ერთმანეთთან არ ქონიათ და ჩვენ ალბათ ამაზე ვისაუბრეთ უფრო ცლად რაღაცა სამართლებრივი დეტალებზე, უბრალოდ რაც მინდა რომ დასაწყისშივე ითქვას არის ის რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ იურიდიული ვთქვათ კომპონენტი ამ საქმისა შეგვიძლია გავარჩიოთ და მათ შორის სამართლებრივ ვთქვათ დოქტრინებზეც ვილაპარაკოთ და რაღაცა გამომრიცხავ განმეორებებზე დანაშაულისა, მიუხედავად ამისა, მაყურებელმა მინდა რომ დასაწყისშივე იცოდეს ძალიან კარგად ის, რომ არავითარი მნიშვნელობა არც არგუმენტაციას, არც მტკიცებულებებს, არც იმას, რამდენად კარგად არის დასაბუთებული პროკურატურის პოზიცია სინამდვილეში არ გააჩნია ამ შინაარს სასამართლო ყურადღებას არ აქცევს ჩემი აზრით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ყველა ის წინსვლა, რომელიც ქართულ მართლმსაჯულების სისტემას ზოგადად და ამაში მოვიაზრებ როგორც სასამართლოს, ასევე ძალოვან უწყებებს, საგამოძიებო ორგანოებს პირველ რიგში, ყველა ის პროგრესი, რაც და სტანდარტი, რაც საქართველოში დამკვიდრდა და რასაც საქართველო მიაღწია ბოლო, არ ვიცი 30 წელი ალბათ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ. ადამიანის უფლებების კუთხით, არა მხოლოდ ადამიანის უფლებების სტანდარტი, თუმცა ადამიანის უფლებები ერთი ბრალდების დასაბუთების სტანდარტი მაგალითად სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხი მაგალითად ხო და ჩვენ რას მივაღწიეს ისედაც საქართველოს აროს არ გამხდარა სანიმუშო სამართლებრივი დემოკრატიის და კანონის უზენაესობის მქონე ქვეყანა ხო, მაგრამ გარკვეულ დონეზე დიდ ნაბიჯებს ვდგავდით, ცხადია, განსაკუთრებით ეს რაღაცა პიკი ჩემი გამოცდილებით ყოველ შემთხვევაში იყო 2013-14 წლები, თუმცა საბოლოო ჯამში აი დასტაბილურობის შემდეგ რა სტანდარტიც გქონდა და ეს სტანდარტი იყო რომ იქ სადაც სახელმწიფოს ქონდა გარკვეული ინტერესი ბუნებრივია არ შეიძლებოდა რამის იმედი ქონოდა, თუმცა იქაც შეიძლება რაღაცა გამონაკლისი მომხდარიყო, ამისი მაგალითი ის რომ ჩვენ გვყავს დასჯილი მოსამართლეები მაგალითად ხო, ჩამოქვეითებული მოსამართლეები, სხვაგან გაგზავნილი მოსამართლეები, რომლებსაც ნიშნავენ ხოლმე ისეთ ადგილებში სადაც მუშაობა არავის არ უნდა. თუმცა გვყავს მოქმედი მოსამართლეები, რომლებიც სისხლის სამართლებრივ გებაშიც იყვნენ მიცემულები და დღეს რეჟიმის პატრონების საქმე არის. ჩვენ გვყავს გაგდებული და დაბრუნებული მოსამართლეები, გვყავს მოსამართლეები, რომლებიც ისეთი საქმის მოსამართლეები ყოფილან და ისეთი გადაწყვეტილებები მიუღიათ, რომელიც ალბათ შავლაკად დარჩება საქართველოს სასამართლოს ისტორიაში ყოველთვის. თუმცა ეხლა დღეს უკვე სიტუაცია ესეთი არის, რომ პრინციპში მე განცდა აღარ მაქვს, რომ აბსოლუტურად რაიმეს აზრი აქვს, იქ უფრო მეტიც პროტესტი მაქვს ხოლმე, როცა ჩემს ნაცნობებს, უცნობებს, მეგობრებს მათ შორის ვესაუბრები ხოლმე და გძნობ რომ მათ განცდა აქვთ, იმედი აქვთ რომ მოსამართლის რაღაცის შეცვლა შეუძლია და გააკეთებს თუ ჩათვლის რომ სწორია. და სინამდვილეში ამის რესურსი ქართულ სასამართლოში არ არსებობს. მე ამას ვერ ვხედავ, ისევე როგორც აღარ არსებობს რაღაცა ობიექტური გამოძიების შესაძლებლობა უკვე სამართალდამცავ უწყებებში, საგამოძიებო უწყებებში, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივია ის ფაქტი, რომ როცა პოლიციელს ასწავლი იმას, რომ ჩადება შეიძლება მტკიცებულების ცემა შეიძლება, მუხარა შეიძლება, თრუმოწმობა შეიძლება და ამას თან რამხელა ტრაგედია არის თუნდაც პერსონალური და თუნდაც საზოგადოებრივი, როცა პოლიციელი, რომელსაც ცალკე აღებულ მოხელეს ფიცი აქვს დადებული სამშობლოს წინაშე და ეს რაღაცა პრინციპში შეერაღებული ძალების წევრის ფიცის მსგავსი ფიცი არის, იქ რაღაცა კი არ წერია, რომ მინისტრის დავალება შევასრულებ, წერია რომ კონსტიტუციას და ადამიანის უფლებებს დავიცავო, ხო? და მე უკვე სასამართლო პროცესზე მოსული პოლიციელი იქ ფიცდებს როგორც წესი რელიგიურს, რაც არ უნდა რაღაცა კომიკური იყოს და მე უკვე იქ ჩვენებებს იძლევენ ხოლმე ისე რომ თვალი არ აუხამხამდებათ და ერთი იმეც მქონია გამოცდილება უფრო ადმინისტრაციის მიმართულებით და მინახავს არაერთი პოლიციელი აკანკალებული და დასწრებული პოლიციელი, რომელიც იქვე განიცდის იმას, რასაც აკეთებს, თუმცა ამბავი შეიძლება რომ მოგიყვეთ ცრომოწვე პოლიციელზე, ერთ-ერთი საქმე იყო ადმინისტრაციული საქმე, სადაც პოლიციელმა ცრუჩუნების მიცემის შემდეგ, როცა გამოდიოდა ესე პასუხისგებაში მიცემული პირი ვინც იყო, ანუ დაკავებული ვინც ყავდათ ადმინისტრაციული სამართალდარღვევისთვის, ამას შეხედა თვალებში ესე და აი არაბუნებრივად უხერხულად უყურებდნენ ერთმანეთს თვალებში 30-40 წამის განმავლობაში და ეგ სასამართლო დარბაზში იქით რაღაცები ძალიან ყვირის, ანუ ყველა მივხვდით რომ რაღაცაში არის საქმე, რატო უყურებს. და მე რო გავიდა ეს პოლიციელი, მე გაირკვა რაშიც იყო საქმე, თვითონ ეს პასუხისმცემელი პირი ამბობდა რომ მოკლედ რომ დამიჭირეს და უკვე სასამართლოში რომ გადმოვყავდითო, იქ ძალიან კარგი კომუნიკაცია შედგა ჩემ და პოლიციელებს შორის, მეგობრული დამოკიდებულება რაღაცა ვისაუბრეთ ბევრი სხვადასხვა თემებზეო და ბოლოს უთხარიო რომ ბიჭო, აიო, ეხლა ესე ვართ ერთმანეთშიო და სასამართლოში რომ მოხვალდა რომ უნდა თქვაო რომ აგინებდა და
მოილებუნდა ელაპარაკო თვალებში როგორ ჩამხედავო რა და ესე უთხარიო და იმან ხო რომ ჩაგხედავო ნუ გეშენიაო შენო მაგისიო და ამაგისი დემონსტრება გააკეთა და თავხედურად პირდაპირ მუშაობთ. ხო, ეს არის ალბათ ის დაუსჯელობის გამო მიზეზით და ასევე შერჩევითი სამართლის დაკანონებით, რომელიც უკვე ამდენი წელია ქვეყანაში გვაქვს სამწუხაროდ. დათო, შენთან გადმოვა მორიგი კითხვით, აი ზვიად ედავებიან ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას. რა მტკიცებულებებია საქმეში, რამდენად რეალურია ეს ბრალი და რასთან გვაქვს ზოგადად საქმე ზვიადის შემთხვევაში? ზვიადი მიიჩნევს, მე გამოვალ აუცილებლად ზვიადის პოზიციიდან და მიაჩნია ზვიადის და მოგვიანებით უკვე სამართლებრივი ნაწილზე გავაკეთებ აქცენტს, რა გვაქვს სისხლის სამართლის საქმეში და რა მიაჩნია ზვიადი. ზვიადს მიაჩნია, რომ ამ დაკავებით მოხდა მისი განეიტრალება, ეს არის მისი აზრი. ახლა შევეხები უკვე სამართლებრივ მდგომარეობას, როგორი მდგომარეობა გვაქვს სისხლის სამართლის საქმეში. ზვიად ცეცხლაძის დაკავება მოხდა 4 დეკემბერს. ეს დაკავება განხორციელდა მის საცხოვრებელ სახლში. უпростоრეთ რამდენიმე წუთით ადრე ის პოლიციამ შეაჩერა საცხოვრებელ სახლის სიახლოვეს, გადადიან საცხოვრებელ სახლში, ხდება მისი დაკავება. ზვიად ცეცხლაძე თავად უღებს მისი საცხოვრებელი სახლის კარს, შედიან პოლიციელები, ატყობინებს ოჯახის წევრებს, რომ მასთან პოლიციელები არიან მისულები, უკავშირდება მამას, მამა მიკავშირდება დაუყოვნებლივ მე და უკვე გავდივარ ადგილზე. ადგილზე მისვლის შემდეგ მხდება კატეგორიული წინააღმდეგობა, როდესაც წარუადგინეს სამსახურებრივი მოწმობა და მოვითხოვე, რომ მონაწილეობა უნდა მიიღოს ზვიად ცეცხლაძის საცხოვრებელი სახლის ჩხრეკაში. პოლიციამ კატეგორიული უარი მითხრეს, რომ ვერ დამასწრებდნენ ფიზიკურად, როდესაც ვითხოვე დასაბუთება. მიზეზი რა იყო დასაბუთება? როდესაც ვითხოვე დასაბუთება, პოლიციამ მითხრა, რომ მოქმედება იყო, საგამოძიებო მოქმედება დაწყებული და შესაბამისად ამ საგამოძიებო მოქმედების დაწყების შემდეგ ფიზიკურად აღარ მქონდა უფლება ვეღარ დამასწრებდნენ. მოგეხსენებათ აღნიშნული მოქმედება დაუშვათ ადვოკატის მისვლის გარეშე. ეს კიდე ცალკე თემაა, მარიკა, მაგრამ ნახეთ, თუნდაც დაწყებულ მოქმედებაზე დასწრება ძალიან მარტივად კეთდება ასეთი ჩხრეკის ოქმზე შენიშვნა, სადაც კეთდება მითითება, რომ შესაძლებელია გამოცხადდეს შესვენება 5 წუთით, რა დროსაც ადვოკატი, რომელიც გამოცხადდა და რომლის დასწრების შემაფერხებელი არანაირი სამართლებრივი გარემოება არ არსებობდა, ამ მოცემულ სიტუაციაში შესაძლებელი იყო გამოცხადებულიყო შესვენება, ეს აღწერილი იყო და აღნიშნულიყო ოქმში 5 წუთიანი შესვენება, დავესწრებოდი და გავაგრძელებდი შემდეგ მოქმედებაში მონაწილეობას და შესაბამისად გაგრძელდებოდა ჩხრეკა, მაგრამ ამ მოცემულ შემთხვევაში ხდება აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება. კატეგორიული წინააღმდეგი არის პოლიცია, რომელიც უშუალოდ არეგულირებდა იქ შესასვლელი პირების განსაზღვრას და შესაბამისად წყვეტდა ვინ უნდა შესულიყო ჩხრეკის მიმდინარეობის დროს. იქ ადგილზე იყო ტელევიზია, არაერთი ტელევიზია იყო, შესაბამისად იყვნენ ახალგაზრდები, რომლებიც ზვიადის მეგობრები იყვნენ და ამ ყველაფერს არა მარტო ტელევიზიები იღებდნენ, არამედ იღებდნენ სხვადასხვა სოციალური ქსელისთვის და შესაბამისად ლაივები იყო ჩართული. რამდენჯერ მევთხოვე პოლიციის თანამშრომელს, რომ დავეშვი ჩხრეკაზე, წარუდგინეს სამსახურებრივი მოწმობა, როგორც პროცესუალურად გამართული ფორმა და სწორია, წარუდგინეს სამსახურებრივი მოწმობა, წარუდგინე ორდერი და უდასტურე, რომ ვიცავდი ზვიად ცეცხლაძის ინტერესებს და ისიც მოახერხეთ, რომ ზვიად ცეცხლაძესაც დავადასტურებინე, რომ მას სურდა, რომ მიიღო მონაწილეობა ჩხრეკის მიმდინარეობისას, მაგრამ სამწუხაროდ როგორც ზემოთ გითხარით, მივიღეთ კატეგორიული უარი. მე ასევე ისიც განუმარტე პროცესის დროს გამომძიებელს პოლიციელს, რომ ჩხრეკის მიმდინარეობაზე დასწრების შეზღუდვის არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა, 119 მუხლი არეგულირებს საპროცესო კოდექსის ჩხრეკის მიმდინარეობას და ჩხრეკის მიზანში გვაქვს ჩანაწერი ასეთი, რომ ჩხრეკის მიზანია აღმოჩენილი იქნეს დანაშაულებრივი საგანი, საქმისთვის მნიშვნელოვანი ობიექტი. თუ ჩხრეკის მიზანი იყო საგნის აღმოჩენა, დანაშაულებრივი ობიექტის აღმოჩენა, ისმის ძალიან ლოგიკური კითხვა, რატომ მოხდა შეზღუდვა და ვიჭიკაიძის, რომ მას არ მიეცა შესაძლებლობა მომხდარიყო მისი ჩხრეკაზე დასწრება და აქვე გადავინაცვლებ უკვე მოგვიანებით ამ ჩხრეკის მიმდინარეობის დროს რა განვითარებები მოყვა შემდეგ. წინა სასამართლოს სტომაზე ეს იყო ერთ-ერთი საფუძველი, ჩვენ დავაყენეთ შუამდგომლობა ბრალდების ხარის მიერ წარმოდგენილი ზვიად ცეცხლაძის საცხოვრებელი სახლიდან თითქოს ამოღებული ნივთების დაუშვებელ მტკიცებულება ცნობა. მაგრამ სასამართლომ სამწუხაროდ გითხრა უარი ამ საფუძვლით, იმ საფუძვლით, რომ თითქოს მოქმედება იყო დაწყებული, იგივე პოზიცია გაითვალისწინა სასამართლომ და მოქმედება იყო დაწყებული, სწორედ ამ საფუძვლით ითქვა დავიჭირდა. აი, აქაც შეიძლება ხაზის გასმა სასამართლოს როლზე და მნიშვნელობაზე, რომ ყველა ესეთ ნაბიჯზე, ყველა უსამართლო ან უკანონო მოქმედებაზე, რომელიც სამართალდამცველების და ამ შემთხვევაში პროკურატურის მხრიდან იქნებოდა განხორციელებული,
თუ კი სასამართლო მოახდეს აღკვეთას ასეც და დააკმაყოფილებდა პირობითად თქვენს შუამდგომლობას, რა თქმა უნდა პროკურატურა სხვა საქმეში მსგავს ნაბიჯს აღარ გადადგამდა. ყოველ შემთხვევაში კონკრეტულად ზვიადის უფლება თუნდაც იქნებოდა მეტნაკლებად დაცული. კი, დავასრულე. და თოს ამბავში მნიშვნელოვანი ისაა, რომ რაც სასამართლომ უთხრა დავითს, ეგ იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი ჩხრეკა წინასწარი გაფრთხილებით არასდროს არ ტარდება, ხო? წინასწარ თუ გაგაფრთხილა პოლიციამ, რომ რაღაც უნდა გაიჩხერებო, ბუნებრივია რაღაცა დანაშაულს რაღაც გადამალა მოიშორებ, ხო? ანუ ამ სასამართლომ და თოს რა შედეგის დაუყენა, ეგ იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი ჩხრეკა ჩატარდება ისე, რომ მას ადვოკატი ვერ დაესწრება. კი, ანუ არასწორ პრაქტიკას ამკვიდრებს შეიძლება ასე ითქვას. შეუძლება პრაქტიკას ამკვიდრებს. შეუძლებელი არის ადვოკატის მონაწილეობა, ხო ეგრე არის, დავით, ხო? გამორიცხული ხდება ადვოკატის მონაწილეობა, ადვოკატი ხო სახში არ დახვდება ჩხრეკის დროს თუ არ იცის, ხო? შესაბამისად ეს ისეთი ტიპის დარღვევა იყო, ჩვენ უფრო მეცაც გეტყვით, მაგრამ ნახეთ, ამ კონკრეტული ჩხრეკის მიმდინარეობის შემდეგ, როდესაც დასრულდა 4 დეკემბერს, მე უკვე როდესაც ჩხრეკა დასრულდა, მე შემიშვეს, მომეც ამის შესაძლებლობა გავესაუბრე ზვიადმა მითხრა, რომ ის ნივთები, რომელიც მისი საცხოვრებელი სახლიდან იქნა ამოღებული, მას პირადად არ ეკუთვნოდა და იმ სახლში არ იყო. პოლიციელები, რომელიც მის სახლს ჩხრეკდნენ, შედიოდნენ, გადიოდნენ და შესაბამისად მათი მხრიდან მოხდა ამ ნივთების შემოტანა სახლში და ამის შემდეგ უკვე მოხდა ზვიად ცეცხლაძის დაკავება. ნახეთ, მე როგორც ზემოთაც აღვნიშნე, ზვიად ცეცხლაძის სახლის ჩხრეკის მიმდინარეობის დროს რამდენიმე მისმა მეგობარმა გააკეთა ლაივი ჩართვა და შესაბამისად პროცესუალურად მე სწორი ფორმით ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს კონკრეტული ჩართვები შენახული კონკრეტულ მოწყობილობებში კომპიუტერულ მონაცემების სახით გამოგვეთხოვა და წარგვედგინა წინა სასამართლოს ხდომაზე. სამჯერ მივმართეთ სასამართლოს, რომ 236 მუხლის დანაწესის მიხედვით მოგვიხდინა ამ ჩანაწერების მოპოვება და შესაბამისად წარგვედგინა სასამართლოში, რომ დაგვედასტურებინა და დაგვესაბუთებინა, რომ ჩვენი ჩხრეკაში ჩვენი მონაწილეობის გამომრიცხველად პოლიციამ არ მოგცა შესაძლებლობა, რომ შევსულიყავით. სამჯერვე აბსოლუტურად დასაბუთებულ შუამდგომლობებზე სასამართლოსგან მივიღეთ პასუხი, რომ ეს კონკრეტული ჩხრეკის მიმდინარეობა და შუამდგომლობა არ იყო რელევანტური სისხლის სამართლის საქმესთან. მაშინ, როდესაც იმ კონკრეტული ჩხრეკის მიმდინარეობის ეს ამოღებული ნივთები პირდაპირ უკავშირდებოდა ბრალეულობას. პირდაპირ უკავშირდებოდა. შესაბამისად, ამ ნაწილში სასამართლომ სამწუხაროდ მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც გადაწყვეტილებითაც ცალსახად დაარღვია სამართლიანი სასამართლოს უფლება, ცალსახად დაარღვია დაცვის უფლება და უკვე ის ნაწილი, როდესაც ჩხრეკის მიმდინარეობისას არ დაასწრეს ზვიად ცეცხლაძის დაცვის მხარე ჩხრეკას, შესაბამისად დაირღვა მისი დაცვის უფლება, რაც ძალიან ფუნდამენტური უფლებაა მოგეხსენებათ. და უკვე მოგვიანებით წინა სასამართლოს ხდომაზე ჩემთვის ძალიან სამწუხაროდ მე არაერთხელ აღმინიშნავს, რომ უდიდესი პატივისცემა მაქვს იმ მოსამართლის მიმართ, რომელიც ამ კონკრეტულ საქმეს განიხილავდა წინა სასამართლოს ხდომაზე, ერთგვარი უხერხულობაც იყო ჩემთვის. ბატონმა დავით გელიაშვილმა არ დააკმაყოფილა ამ საფუძვლით აბსოლუტურად დასაბუთებული შუამდგომლობა. შესაბამისად, მრჩება განცდა, რომ ამ კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე არის დამოკიდებულება, რომელიც დამოკიდებულებაც არ არის ჯანსაღი და არ არის სამართლებრივად დასაბუთებული. ზვიადის მსგავსად დაკავება, რა თქმა უნდა, განხორციელდა და ჩხრეკაც განხორციელდა ირაკლის შემთხვევაში. აქ როგორი ვითარება გვაქვს და იყო თუ არა მსგავსი დარღვევა? ირაკლის შემთხვევაშიც აბსოლუტურად იგივე სიტუაცია გვაქვს, იმ განსხვავებით, რომ რაღაცა იქ კანონსაწინააღმდეგოების ჩადება არ მოხდა და ამბავზე მინდა ყურადღება გავამახვილო. ნუ პირველი სასაცილო კომპონენტი იყო ის, რომ შეეშალათ და ჯერ მეზობლის სახლში შევარდნენ და იქ დააწიოკეს მოკლედ ირაკლის შემთხვევაში შევარდნენ სხვის სახლში და ნახევარსაათი მაგას ჩხრეკდნენ. მე გაიგეს, რომ არ იყო ირაკლის სახლი და რაც შეეხება მეორე გარემოებას, რაზე საუბარიც მინდა არის ის, რომ ამ ჩხრეკის ნაწილში ხდება საშინელებები პირდაპირ მნიშვნელობით. მაგალითად, მე არა მხოლოდ მე მქონია და გამოცდილებას კი ვიყავი, მხოლოდ ვიდეო გვაქვს ამ ფაქტის აღჭურვილი, ვთქვათ, ამსახველი, როცა ერთ-ერთ ჩხრეკაზე ვიყვებოდით, ჯგუფ დაიტოვეს ადმინისტრატორთან, როცა მოვიდნენ ჩხრეკაზე, მიყვნენ შესრულები, იქ რაღაც მოახერხე შეღწევა, მეც არ მიშობდნენ, ბუნებრივია. მათ შორის ეს ამ ამბავზე უკვე ნენსიმ საჯაროდაც ილაპარაკა და ამიტომ ეხლა მე შემიძლია უკვე ვილაპარაკო იქაც ერთ-ერთი პირველი ფაქტი იყო, სადაც გაშიშვება მოხდა და ამასთან განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მივხვდებით იმის, რომ ჩვენ ადვოკატი ქალბატონი გველოდებოდა დაბლა ის არ ამოუშვეს და მე ბუნებრივია ამ ჩხრეკას ვერ დავესწრებოდი, ხო და სულ მაგას უნდა ვილობდით, რომ ეხლა იქ რაღაცა არ გააკეთონ. ამის მერე ვიდეოზე გვაქვს წერილი, როცა ჩხრეკა დამთავრდა და პოლიციელებმა უნდა წასულიყვნენ, ერთ პოლიციის უფროსი ადგილზე ვინც იყო მოკლედ ვისაც თავისი კაცი მოდგენია, რომ კაცია და იქ უნდა იუფროსოს და სემლეში უნდა უთხრა, რომ ძალიან პატარა კაცი არის, ვინც არის, აღარც ვიცი სახელი, აღარც მახსოვს. ნენსის ეს მიადგა და ეჩხუბება, რომ ახლა წავიდეთ პოლიციაში გამოკითხვაზე თურმე. ამ დროს მეც იქ ვარ, მე არ მელაპარაკება დემონსტრაციულად, მაიგნორებს და პირდაპირ მხოლოდ ნენსი ელაპარაკება, ბოლოს როგორც იქნა მოახერხე სიტყვის ჩაკვეხება და ვიდეოზე გვაქვს ეს, რომ ვეუბნები დაასრულეთ, რასაც გვთავაზობთ, კი ვეუბნები, რომ ნებაყოფლობითია გამოკითხვა და რა თქმა უნდა ნებაყოფლობითიაო და ვეუბნები, რომ მაშინ უარს მომობთ
საკითხზე წამოსვლაზე ჩვენ არ წამოვალთ, არ გვინდა და ამ დროს ეს კაც რეალდება, ეს მობილური გამოგვიჯა ხელიდან, ვინც იღებდა ეს გახლავთ დედა მისი, ნენსის დედა, გამოგვიჯა და უძახა ბიჭებობა შემოდითო ეს კადრი ისმის რა, აბა შემოდითო ეს ხმა ისმის ბოლოს და ნუ შემოიყვანა ეს თავის 30 კაციანი ხალხი, რომ წაგვათრიონ უნდა. უბრალოდ იქ რაც მოხდა ჩემ კონკრეტულ შემთხვევაში არის რომ მე მგონია რომ გამემართლა იმაში რომ ამ თანამშრომლობის დიდი უმრავლესობა იყო შედარებით გამოცდილი პოლიციელი, რომლებმაც რო დაგვინახეს და ხელი წამოგვკიდეს და მიხვდნენ რომ ჩვენებით არ გაყვებოდით, ნუ თავი შეიკავეს ძალადობისგან. თუმცა განსაკუთრებით გულდასაწყვეტი არის ის, რომ ყავდათ აი ჩემი შტაბეჭდილებით იყვნენ ახალაყვანილი თანამშრომლები, აი მასმა რაც ეს განათლების მოთხოვნები და რაღაცები ისქნეს, რა ქვია, გააუქმეს პირდაპირ უწვეული გომელაურის ბრძანებით შესაძლებელი განათლების ადამიანები, ვინც აი უბრალოდ კომუნიკაციის უნარი არ ქონდათ იქ რაღაცა გორილასავით რაღაცებს გვეუბნებოდნენ თურმე გვინდა თუ არ გვინდა უნდა წავიდეთ საქმე ესე მოითხოვს რაღაცებს გვეუბნებოდნენ და უბრალოდ ეგეთი არის უმრავლესობაში არ ყოფნა, ამიტომ ვერ წაგვათრიეს პირდაპირ მნიშვნელობით, თორე წაგვათრებდნენ და რო ითქვათ რომ აქ ცემეთო წამსვლელები იყვნენ მაგაზე რომ ყველანი ვეცემეთ იქ ძალიან კაციანად. ხო, რაც შეეხება ხა ამ საქმის გარემოებებს, ჩვენი სტრატეგია თავიდანვე ამ საქმეებში იყო, რომ ჩვენ არ ვაკეთებთ ხოლმე აქცენტს ისეთ, ნუ პირველ რიგში ისეთი პროცედურული დარღვევები, როგორც ზვიადის საქმეში არის, ჩვენთან არ არის. ზვიადი ამ საქმეში უფრო მნიშვნელოვანი სამიზნე იყო და თქვათ უფრო ღირებული ესეთი არის პროკურატურისთვის და სახელმწიფოსთვის, ვიდრე ირაკლი, იმიტომ რომ ნუ ირაკლი მიმინოშვილის ადგილზე იქ შეიძლება ბევრი სხვა დემონსტრანტიც ყოფილიყო, ჩემ აზრს ვამბობ რა და ზვიადის ადგილზე ზვიადი უნდა ყოფილიყო, სხვას მაგ თავიდანვე დამიზნებული რეპრესია იყო ჩემი აზრით. თუმცა ჩვენ მიგვაჩნდა რომ თავიდანვე შეყოლა სასამართლოსთვის და პროკურატურასთან დისკუსიაში შეყოლა იმასთან დაკავშირებით რომ რაღაცა პროცედურული დარღვევა მოხდა, მიგვაჩნდა რომ რაღაცა ფორმით გარკვეულ ლეგიტიმაციას ნიშნავდა ამ პროცესისა და მიუხედავად იმისა რომ ყველა ბერკეტს ვიყენებთ ხოლმე რაც გვაქვს უკვე საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული, ვცდილობთ რომ რაღაცა პროცესუალური დარღვევები არ იყოს ჩვენი მთავარი არგუმენტი რა, მიუხედავად იმისა რომ ყოველთვის ამაზე ვსაუბრობთ ხოლმე, ვამბობთ რომ მაგ კაზუისტიკაში შეყოლა შეიძლება ნორმალურ სასამართლოში ეს რომ რაღაც შეცდომა იყოს პროკურატურა იყოს რეალურად და არა რაღაცა ფარცხალაძის კანტორა, სასამართლო იყოს და არა რაღაცა მურუსიძეს ნიშალძის უკანა ეზო, შესაძლებელი არის მაგ პროცედურულ და პროცესუალურ საკითხებზე ძირითადი ხაზის გავლება. ნიშანდობლივია ამ დროს აი მურუსიძე ახსენეთ თქვენ და ვინ იხილავს საქმეებს და ვის ხელშია სასამართლო. ხო დღეს იმიტომ რომ უკვე ბრიტანული სანქციების ქვეშ არის მოქცეული ქართული სასამართლო და ზოგიერთი სანქცირებული მოსამართლე სხვადასხვა ევროპული ცივილიზებული ქვეყნის მხრიდან ინხილავს მათ შორის ადმინისტრაციულ საქმეებს, რაც პირდაპირ მიუთითებს თუ რა ხდება სასამართლოში ჩვენთან და ეს უნდათ წარმოაჩინონ თითქოს ჩვენ სუვერენიტეტში ჩარევა რეალურად კი და ეს არის ადამიანის უფლებების და დემოკრატიისთვის ჩვენი ბრძოლა, ჩვენი შიდა ბრძოლა, რომელიც გვაქვს გარი. კი, რა თქმა უნდა და მანდაც აი აღკვეთის ღონისძიებაზე მინდა ასევე ყურადღების გამახვილება თქვენთანაც და დათოსთანაც, რომ ორივეს შემთხვევაში უკვე რამდენჯერმე მოხდა განხილვა და ორივეს შემთხვევაში წინასწარი პატიმრობის ქვეშ რჩებიან ორივე მათგანი. რამდენად არის რეალური საჭიროება აღკვეთი ღონისძიების გამოყენება და თავისუფლების აღკვეთას თავისი კრიტერიუმები აქვს, ხო, წინაპირობები უნდა არსებობდეს ამისთვის. ბატონო, პატიმრობის გამოყენება. დიახ, პატიმრობის გამოყენებას თავისი კრიტერიუმები აქვს და ასეთ შემთხვევაში რამდენად არის რეალური მოცემულობა, თუ ესეც არის იმიტომ რომ აი გარეთ მოხდეს ზემოქმედება, რომ ხვალ შეიძლება ზვიადის ირაკლის ადგილას იყვნენ სხვები. პატიმრობა ჩვენ ქვეყანაში ისედაც პრობლემურია, როგორც აღკვეთი ღონისძიების სახე და ისედაც მან დაცვის მხარეს როგორც წესი ყოველთვის შეზღუდული შესაძლებლობები აქვს ხოლმე იმის გამო რომ სამართლო არის ნუ ეფექტური კონტროლ ქვეშ რეალურად და მიუხედავად იმისა რომ შეიძლება პირდაპირ არავინ არ ურაკავს მოსამართლეს, ხოლო ამ შემთხვევაში აი მე ისე არ მინდა რომ ის შეცდომა დავუშვა რომ რაცა მაგაზე მსჯელობას შევყვე დიდხანს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არ არის გამართლებული, ეჭვიც არ არსებობს რომ ეს ახალგაზრდები ციხეში არ უნდა ისხდნენ და არავითარი საფუძველი ამის არ არსებობს. ყველა მოსამართლის მე სადაც საშუალება მაქვს ხოლმე მათ შორის ყველა სხვა საქმეზეც ვახსენებ ხოლმე რამდენიმე გახმარებულ მაგალითად ფარცხალაძეს არ შეუფარდეს პატიმრობა და ფარცხალაძეს ის რა შეუფარდეს გირაო 5000 ლარის ოდენობით და ჩაითვალა რომ გირაო 5000 ლარის ოდენობით საკმარისი არის იმისთვის რომ უზრუნველყოფილი იქნეს რომ ფარცხალაძე არც ქვეყნიდან არ გაიქცეს, არც ვარსაჯულებას არ გაიქცეს, არც მტკიცებულება არ გაანადგუროს და წარმოგიდგენიათ ხო ეხლა რა ბერკეტები ქონდა ფარცხალაძეს და რა ბერკეტები აქვს ან მიმინოშვილს ან ცეცხლაძეს ან გორგაძეს ან ნებისმიერ სხვა ადამიანს და ჩაითვალა რომ ახალდანაშაულს არ ჩაიდენს, როცა პირი რა ვიცი ყველობის საქმეზეც იყო არაერთი შემთხვევა. როგორც მინიმუმ ქურდობაში იყო შემჩნეული უცხო ქვეყანაში და ასევე
ასევე სახელმწიფო დეპარტამენტი ამბობს, რომ რუსეთის ჯაშუშია და ფულს იღებს ამაში და ეს ოკეი ამბობენ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტს არ ენდობა თურმე საქართველოს მთავრობა და ვიღაცა სხვას ენდობა, მაგრამ ჯანდაბას ის ხო დადასტურებულად ვიცით, რომ რუსეთის მოქალაქე გახდა და თან საიმპერატორო გვარი მიიღო ხო რაღაცა ფარცხალაძე რომანოვი არის ახლა ოფიციალურად, ანუ ეგ ხო ზუსტად ვიცით და ჩაითვალა, რომ ამას ამ კაცის შემთხვევაში 5,000 ლარი გირაუა საკმარისი თურმე და მიმინოშვილი თურმე ციხეში უნდა იჯდეს, თუ არა შეიძლება რაღაცა ჯოჯოხეთი დაატრიალოს და იქ ზემოქმედება მოახდინოს გამოძიებას და ამ შემდეგ, როცა ნუ გენპროკურორი ესე მოიქცნენ, ხო? ამიტომ ეგ იმ დონეზე აბსურდი არის, რომ მე არ მინდა რომ დრო მაგაში დავხრაჯო, რომ რაღაცა რატო არ არსებობდა მიმალვის რისკი, ხო? მაგალითად ну ზვიადის შემთხვევაში ზვიადის ცხოვრების დიდი ნაწილი პრინციპში საჯარო არის ისედაც ხო ეხლა მე ზვიადს პირადად არ ვიცნობდი სასამართლო პროცესში შევხვდი პირველად ну შეიძლება რაღაცა გავლით მაგრამ მიუხედავად ამისა მგონი რომ საკმაოდ ბევრი რამე ვიცი მის პიროვნებაზე ხო საქმიანობაზე და ადამიანი უკრაინაში იყო წასული თუ არ მეშლება ხო და რაღაცა ომში წავიდა და ეხლა თურმე აქ იმას გაიქცევა გაბიტაშვილს ხო და ვიღაცა პროკურორს აქედან გორგაძე მაგალითად რომელიც არ არის ეგეთი ცნობადი სახე ჩემი დაცუქეში ყოფი მაგრამ გორგაძეს დაურეკეს სახლიდან გადაცემაში შევეხებით აბსოლუტურად ყველა მოვიცავთ ყველა რეჟიმის პატიმარს დავაჩუქებთ ბრალის მიხედვით და თან მთავარი მიზანი გადაცემის რა არის რომ პარალელურად აუცილებლად უნდა ვაჩვენოთ ჩვენ დაუსჯელი დანაშაულებები და თუ არის შესაძლებლობა ეხლა მინდა რომ კადრები გაუშვათ სწორედ აი ჯგუფური დანაშაულის მაგალითად მე მინდა გავიხსენო 7 დეკემბრის მოვლენა როდესაც აი ჩანს უკვე კადრები როდესაც ბესიკის ქუჩის კუთხეში კონსერვატორის მხრიდან აი ჯგუფური დანაშაული ეგრეთ წოდებული ტიტუშკები როდესაც მოდიან, ორგანიზდებიან, იმზადებიან პატრულის ორი ეკიპაჟის თანდასწრებით, იქ უკვე ერთი სავარაუდო დანაშაული აქვთ ჩადენილი, მოდიან იქიდან და შემდგომი კადრები უკვე იქნება როგორ შემოდიან ჯგუფურად ბესიკის ქუჩაზე მდებარე კონკრეტულად აი უკვე ეს კადრებია გასული ოფისში, სადაც თავს ესხმიან აი ესე ჯგუფურად და ორგანიზებულად ადამიანებს. რატო შენც დავიწყებ, რასთან გვაქვს უბრალოდ ამას თქვენ ბუნებრივია ვერ შეაფასებთ, მაგრამ როდესაც ჯგუფურ დანაშაულს ედავებიან სტუდენტებს და ისინი ყავთ გამოკეტილი ციხეში. ამის პარალელურად ჩვენ ვხედავთ ათობით ადამიანის მართლა დაჯგუფებას, რომლის ფარგლებშიც არ ყოფილა რეაგირება. სახელმწიფოს მხრიდან აქ ყავს ნაცემი ადამიანები, სასტიკად ნაცემი, რომელსაც ჯანმრთელობები დაუზიანდათ, თითოეულ მათგანს და მკურნალობა დასჭირდათ და ასე შემდგომ. და სახელმწიფოს მხრიდან არ არის არანაირი რეაგირება. ანუ შერჩევით სამართალთა გვაქვს საქმე, თუმცა თქვენგან როგორც ადვოკატებისგან მე მჭირდება მოვისმინო რა რეაგირება უნდა ქონოდა და კონკრეტულ შემთხვევაში რეალურად სახელმწიფოს თუ ის არ არის მიკერძოებული და თუ ის არ არის შერჩევითი სამართლის წარმომადგენელი. კეთილი, მარიკა თქვენის ნებართვით წინა და ამ კითხოს გავაერთიანებ და ასე დაგიბრუნდებით პასუხით ნახეთ. ზვიად ცეცხლაძეს ედავება ბრალდების ხარი, როგორც ზემოთ აღნიშნე, ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას. ფაქტობრივად 22-ვე მუხლში სისხლის სამართლის კოდექსის 22-ვე მუხლში თავმოყრილია, როგორც ჯგუფური დანაშაული და შესაბამისად ორგანიზებული დანაშაულის ნაირსახეობები გვაქვს მითითებული. ორგანიზებული დანაშაულის ორგანიზებას, რასაც ზვიად ცეცხლაძეს ბრალდების ხარი ედავება ცალსახად ძალიან მნიშვნელოვანია ამ რამდენიმე დაკავშირებული ადამიანის ერთმანეთთან ნაცნობობის და კავშირის არსებობის ფაქტი. შესაბამისად, ასეთი კავშირის არსებობის არარსებობა ცალსახად გამორიცხავს ორგანიზებული დანაშაულის ჩადენის შესაძლებლობას. ნახეთ, როგორ წარმოგიდგენიათ, რაც არ უნდა აი სამართლებრივი ნაწილი იყოს, ძალიან მარტივად შეიძლება ახსნათ, რომ თუ 5 ადამიანი, რომლის ერთმანეთთან კავშირიც არ არსებობს ფაქტობრივად, არც ტელეფონის საშუალებით, არც არანაირი ფორმით როგორ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს 5 ადამიანი ერთმანეთთან დაკავშირებულია და ორგანიზებულად ჩადის დანაშაულს. ძალიან მარტივად რო ვთქვათ. შესაბამისად, განსაკუთრებით უფრო მნიშვნელოვანია ორგანიზებული ჯგუფის ნაწილისთვის ასეთი ნაცნობობის არსებობა. წარმოდგენილი ბრალდებულებიდან საქმეში ფაქტობრივად აბსურდია, თუნდაც ორგანიზების ნაწილი, როცა ადამიანები ბრალდებად არ უარყოფს ამას მათ შორის. პროცესით არ უარყოფს ეს არის. ბრალდების ხარისგან ჩვენ მოვისმენთ. ნახეთ, ეხლა შესაბამისად, აქედან რო წამოვიდე და ვიმჯელოთ ორგანიზებული ჯგუფის არსებობისთვის რამდენად აუცილებელია უკვე ვთქვით, რომ საციცოცხლო მნიშვნელოვანია, შემადგენლობის არსებობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ასეთი ნაცნობობა არანაირი ფორმით არ დგინდება. ის, რასაც ახლა მე კადრებზე ვხედავ და ვუყურებ, შესაბამისად, პოლიციის თანდასწრებით ძალადობის განხორციელება და ამ ძალადობაზე რეაგირება ნული, რა თქმა უნდა, ამაზე არ ჭირდება იურისტის შეფასება, ჩემი აზრით, ეს არის აბსოლუტურად კანონ მიღმა დარჩენილი ქმედება, სადაც პოლიციელს მას როგორც პოლიციის შესახებ კანონით და ასევე მინისტრის არაერთი ბრძანებით დარეგულირებულ ურთიერთობაში ძალადობის არსებობის ფაქტის შემხედვარე პოლიციელი, რა თქმა უნდა რეაგირებდეს და უნდა ახდენდეს სათანადო რეაგირება.
განვითარებას. და მოცემულ შემთხვევაში ასეთი რეაგირება იმ პოლიციელების მხრიდან, რომლებიც აქ კადრში ჩანან, ბუნებრივი არ ჩანს. ისევ ზვიად ის ნაწილს დაუბრუნდები და გეტყვით იმას, რომ თქვენ წინა კითხვაში დასვით ასეთი აღკვეთი ღონისძიების პატიმრობის გამოყენების სავალდებულობასთან დაკავშირებით. აღკვეთი ღონისძიების საფუძველი უნდა იყოს ფაქტობრივი და ფორმალური საფუძვლები. საპროცესო კოდექსში 198 მუხლში გვაქვს ძალიან კარგად მითითებული. ნახეთ, ჯერ პირველ რიგში უნდა იკვეთებოდეს დანაშაულის არსებობა. რეალურად დანაშაული უნდა იკვეთებოდეს და ამ დანაშაულის ჩამდენი პირის მიმართ პატიმრობის გამოყენება ყველაზე მაღალი სტანდარტით არის ჩვენი საპროცესო კოდექსით დაცული. თუ არ გვაქვს დანაშაული, შესაბამისად აღკვეთი ღონისძიების გამოყენების საფუძველი მით უმეტეს არ გვაქვს, მაგრამ თუნდაც გქონდეს დანაშაული, მე უკვე გრჩება მოგვიანებით რომელი ღონისძიების გამოყენება არის პროპორციული იმისთვის, რომ აღკვეთი ღონისძიების მიზნები იქნეს დაცული. ზვიად ცეცხლაძის სისხლისამართლის საქმეში მაშინ, როდესაც ეს ადამიანი 4 დეკემბერს თავისი ხელით უღებს საკუთარი საცხოვრებელი სახლის კარს, უშვებს სახლში. თანამშრომლობს გამოძიებასთან მაქსიმალურად, ძალიან დიდი პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ. ნიმუშის აღება, ნერწყვის ნიმუში და სხვა დანარჩენი. ყველა საგამოძიებო მოქმედებაში ზვიად ცეცხლაძე იღებს ნებაყოფლობით მონაწილეობას. მისი წარსული რო არ არის ნასამართლები, არის აბსოლუტურად კეთილსინდისიერი წარსულის და შესაბამისად ამ ადამიანის ეს წარსული და ერთობლიობაში მისი პიროვნება იმისი დაშვების საფუძველს არ ქმნის, რომ ეს ადამიანი მიიმალება ახალ დანაშაულს ჩაიდენს და მტკიცებულებებს გაანადგურებს. მესამე მუხლის 11 პუნქტში გვიწერია ასეთი რამე, რომ დასაბუთებული ვარაუდი არის სტანდარტი, რომელიც სტანდარტითაც უნდა არსებობდეს ამ პიროვნებისგან ახალი დანაშაულის ჩადენის მტკიცებულების განადგურების და მიმალვის საფრთხე. ძალიან მარტივად რო ვთქვა. არც ერთი ასეთი სტანდარტის დამადასტურებლად არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება. შესაბამისად, როგორც ზემოთაც თქვი, ერთის მხრივ დანაშაულის არ არსებობა ორგანიზებული ჯგუფის ნაწილში და საერთოდ შემადგენლობა არ გვაქვს დანაშაულის და მეორეს მხრივ ის ფაქტი, რომ ამ პიროვნების მიმართ ყველაზე მკაცრი ღონისძიების გამოყენების საფუძველი არ არსებობს, ერთობლიობაში მაძლევს იმისი თქმის საფუძველს, რომ ზვიად ცეცხლაძის ნაწილში აშკარად დარღვეულია სამართლიანი სასამართლოს უფლება და პროცესუალურად ის აუცილებელი და იმპერატიული დათქმები, რომელსაც საპროცესო კოდექსი ითვალისწინებს. უფრო მეტსაც გეტყვით. ზვიად ცეცხლაძის სისხლისამართლის საქმეზე 6 იანვარს იყო ჩანიშნული წინა სასამართლოს ნორმა. ბრალდების ხარე მიმართა სასამართლოს და მოითხოვა წინა სასამართლოს ნორმის ვადის გაგრძელება 2 თვის ვადით. სასამართლომ დააკმაყოფილა ეს კონკრეტული მოთხოვნა, გაგრძელდა წინა სასამართლოს ნორმა და მოგვიანებით მარტის თვეში ჩაგვენიშნა, რამდენადაც მახსოვს, მარტის თვეში ქონდა და პარალელურად ვადის გაგრძელებასთან ერთად სასამართლოს ევალდებულება, რომ გადასინჯოთ შეფარდებული პატიმრობის ძალაში დატოვების აუცილებლობის საკითხი. სასამართლომ ცალსახად დააკმაყოფილა კვლავ ზვიად ცეცხლაძის და სხვა დანარჩენების მიმართ მოთხოვნა, რომ პატიმრობა ძალაში დარჩენილიყო, იმის მიუხედავად, რომ ბრალდების ხარის შემდგომლობაში ჩვენ ხვდებოდით, რომ ჩასატარებელი იყო ექსპერტიზები, გამოსაკითხნი იყვნენ მოწმეები და ასე შემდეგ. კიდევ უფრო მაღალი სტანდარტით ევალება პროცესუალურად ბრალდების ხარის, როდესაც გახანგრძლივებულ პატიმრობას ითხოვს, დაასაბუთოს პატიმრობაში დატოვების აუცილებლობის საკითხი. ზუსტად ეს ჩანაწერია საპროცესო კოდექსში. ბრალდების ხარემ უნდა დაასაბუთოს და სასამართლომ უნდა შეამოწმოს, რომ რამდენად აუცილებელია კონკრეტული პირის მიმართ შეფარდებული პატიმრობა დარჩეს ძალაში. მაგრამ ამ შემთხვევაში ვრჩებით აბსოლუტურად იგივე მოცემულობაში, იმის მიუხედავად, რომ არ არსებობს არც ერთი რისკი, საფრთხე იმისა, რომ აღკვეთი ღონისძიების მიზნებს შეექმნას პრობლემა, კვლავ რჩება ზვიად ცეცხლაძე პატიმრობაში და შესაბამისად გვაქვს ეს მოცემულობა. მე აქვე მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ 7 აპრილს 10 საათზე არის მორიგის ხდომა და აქ ბრალდებულნი არიან არა მხოლოდ ზვიადი და ირაკლი, არამედ ვეფხვია კასრაძე, ირაკლი მიმინაშვილი, ზვიად ცეცხლაძე, ვასილ კაძელაშვილი, გიორგი გორგაძე, ისნაბ ალიევი, თორნიკე გოშაძე, ნიკოლოზ ჯავახიშვილი და ძალიან მნიშვნელოვანია ხალხის სიარული სასამართლოში, არა იმიტომ, რომ ვინმეს მოლოდინი აქვს სასამართლოს სამართლიანობის, არამედ იმისთვის, რომ ჩვენ დავანახოთ რეჟიმის პატიმრებს, იქ მყოფ ბავშვებს, სტუდენტებს, რომ ისინი მათი ბრძოლა გარეთ გრძელდება და ხალხი აგრძელებს მათ ბრძოლას. ასევე რასაც აქ მოვისმინეთ და ეჭვი მაქვს, რომ მოვისმენ არაერთ გადაცემაში სხვადასხვა ადვოკატების მხრიდან ამ სხვადასხვა საქმეებში, ცალსახად მიუთითებს, რომ სასამართლოს მხრიდან სტანდარტი, რბილად რო ვთქვათ, სტანდარტი ადამიანის უფლებების დაცვის სამართლიანი სასამართლოსი ვერ აკმაყოფილებს იმ სტანდარტს არ არსებობს სტანდარტი, ეგრე შემიძლია ვთქვა. რბილად მინდოდა ამის თქმა, ცუდი სტანდარტია შეიძლება და პირდაპირ მიუთითებს იმის საჭიროებაზე, რომ სასამართლოში აუცილებელია ჩატარდეს რეფორმა და სასამართლო დაემსგავსოს სასამართლოს. თუმცა ამისთვის მთელი რიგი საკითხებია, რომელსაც ახლა ჩვენ გადაცემაში ვერ დავფარავთ და არც მოიცავს შინაარსობრივად ეს გადაცემა. რამის დამატება ხომ არ გსურთ და ჩვენი დრო მე დავამატებდი გამოძიების
ჭადების ნაწილზე და ჩხრეკის ნაწილზე. ჩხრეკის ნაწილზე დავამატებ, ჩემთვისაც საინტერესო თემა იყო ეგ ამბავი ხა რაც თვითონ ვისაუბრეთ, ჩხრეკა არის საქართველოში პრობლემა, იმიტომ რომ ჩხრეკა საქართველოში ნიშნავს იმას, რომ თუ უნდათ რაღაცას უნდა ჩაგიდონ და უფრო მეტიც ხა ჩადებას აღარ აკეთებენ, ჩაწერას ეძახიან თვითონ პოლიციელები და ნიშნავს იმას, რომ თუ იქ არავინ არ არის, არც მიაქვთ ფიზიკურად არაფერი, უბრალოდ გიწერენ ოკში, რომ რაღაცა იპოვეს ვითომ და მერე ოდესმე და მიამატებენ საქმის მასალებს, ოდესმე რა მიმოდაში რომელიც ეკნებათ. მათ შორის და მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ ჩვენთან საპროცესო კოდექსი არეგულირებს ჩხრეკას და ამბობს, რომ ჩხრეკის როგორც დადგენილებაში თუ გადაუდებელი აუცილებლობა არის ისე განჩინებაში უნდა იყოს მითითებული გვაროვნული ნიშან-თვისებები მაინც იმ ნივთისა, რასაც ეძებენ, რაც არის ძებნის მიზანი, რომ რა უნდა იპოვო, რა უნდა ამოიღო ეს იერარქია შემდეგ. სამწუხაროდ საქართველოში ეს იქნა ინტერპრეტირებული მოსამართლეების მიერ, რომ უნდა ჩაწერონ, რომ აი შევიდნენ კონკრეტული პირის სახლში, ვისაც უნდა და ამოღებული იქნა საქმისთვის მნიშვნელობის მქონე ან საქმესთან შემხელობაში მყოფი ნივთი ან ობიექტი. ესე წერენ განჩინებაში და და დასახელება არ არის კონკრეტული. დასახელება არის გვაროვნული ნივთები და ეგ პრობლემაა, იმიტომ რომ პრინციპში ეგ ქართული პოლიციელისთვის ნიშნავს იმას, რომ გამოწერილი აქვს ჩადების რეცეპტი, რასაც უნდა იმას ჩაგიდებს, უნდა იარაღს ჩაგიდებს, უნდა ურანს აღმოაჩენს და უნდა ნარკოტიკს გააკეთებს და ნარკოტიკი და საბრძოლო მასალა ტყვია ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრაქტიკა არის მაგ შემთხვევაში და ამაზე მუშაობის დროს აღმოაჩინე, რომ შეერთებული შტატების კონსტიტუცია რეგულირებს ამ ამბავს და მეოთხე შესწორება არის, ანუ კონსტიტუციურ დონეზე აქვთ რეალურად მოწესრიგებული ის, რომ ჩხრეკა არ შეიძლება ჩატარდეს ისე, რომ არ იყოს სანქცია წერილობითი, სადაც იქნება სპეციფიკური აღწერილობა ნივთისა. ჩვენ ეს დაბალ რანგში მოვაწესრიგეთ, ვთქვათ, საპროცესო კოდექსის დონეზე არა ისე მკაფიოდ როგორც ამერიკელებმა. თუმცა ამასაც ბუნებრივია არ ვასრულებთ და როგორც უკვე აღმოჩნდა, ჩხრეკა ნიშნავს ჩადების რეცეპტს, ეს ერთი საკითხი და გამოუძიებელ საქმეებზე მინდა ასევე რომ გამოუძიებელი საქმეების სინამდვილეში ერთი თავისებურებით ხასიათდება, რომ საზოგადოებას გამოუძიებული საქმეები უფრო ამახსოვრდება, ვიდრე გამოუძიებული საქმეები და სინამდვილეში ჩვენი რეალობა დღეს აბსოლუტურად პირიქით არის დაწყებული იმით, რომ რაც გამოძიებულია, ისიც არ არის სინამდვილეში გამოძიებული და ხშირ შემთხვევაში ძალიან გახმაურებულ საქმეებზე, რომელზეც ჩვენ ესე ბრჭყალებში და ბოდიში ჟარგონისთვის მობწიჭკული გვაქვს, რომ აი დამთავრდა და ვიღაცა სასჯელს იხდის, უნდა იცოდეს საზოგადოება, რომ იქ ხშირად ისეთი ადამიანები არიან, თქვათ, დასჯილები, რომლებიც დანაშაულით სინამდვილეში არ დადასტურებულა, რომლებიც შეეწირნენ ზოგ შემთხვევაში საზოგადოებაში არსებულ შეხედულებებს და ზოგ შემთხვევაში ხელისუფლების სურვილს, რომ საქმეს დარქმეოდო, რომ გამოძიებულია და დამთავრებულია, ჩახურულია და ვიღაცა ციხეში ზის. თორე რა გამოიძიეს, ანუ დაწყებული, რა ვიცი, ბაგების გზაზე ადამიანების ჩაცხრილით და ვაკეში ადამიანების ჩაცხრილით და ყოველ თვეში რომ ვიღაცა ესრო და ამითი და დამთავრებულია ჩემი ბავშვობა რომ გავიხსენო ახალშობილის მკვლელობას რომ ეყრდნობოდნენ თავის დროზე სადღაც ქვევრში ჩავარდნილის და იმის გამოძიებით და ზურაბჟანიას მკვლელობის გამოძიებით რომ იმუქრებოდნენ და ზვიად გამსახურდიას გადაწყვნენ. თუ გახსოვთ, იძახნა რომ ზვიად გამსახურდიასზე თან რამდენიმე კომისია არის მაგ საქმეზე შექმნილი და მაგისი გამოძიებით იმუქრებოდნენ და იქადნებოდნენ და რომელი ერთი გამოიძიეს, ეს ერთი, ხო? მეორე დაწყებული საჯაროდ გავრცელებული ინფორმაციები რაც არის, თუნდაც რა кейსიც მეც მომყევი პოლიციელები რომ ადამიანებს იტაცებენ სახლები ვითომ მოწმეებად მიყავთ და მე წერე რომ ნებაყოფლობით არისო წამოვიდანო ჩვენთან და არა მხოლოდ ეგ მაგალითად საბას ხვიტარიძის საქმეზე რომელიც ასევე პოლიტპატიმარია ჩვენი კოლეგა იცავს საბას ხვიტარიძეს ზესტაფონში დაიჭირეს დადგენილია რომ ზესტაფონში დაიჭირეს კამერების ჩანაწერები არსებობს ფოტოები და ვიდეოებია გადაღებული მამამისიც იმ მანქანაში იყო რომელიც დააჭირეს ანუ მანქანა წავიდა და ჩვენ გვექნება ეს საბას ხვიტარიძეზე იძახიან რომ დიღმის სამართლოში თავის ფეხით მოვიდაო და ჩაგვბარდაო არ მოვიდა და ითხოვა რომ გამოკითხვაში მოწვევა მეგვეღებინეთო ხო რაზე არის საბას შემთხვევაში ერთი ნიუანსიც არის რომ იგივე დაკავების დროს ვითომ გამოსაკითხად საკუთარი ნებით რომ მივიდა იქ დაფიქსირებდა წამების შემთხვევა სადაც სპეციალური საგამოძიებო სამსახურიდან ადვოკატის ანუ შესაძლებლად უნდა ითქვას რომ დადგენილია ის ცნობილია დაზარალებულად და ამ დროს პროცესებზე რო ვესწრებით არც ერთი გამომძიებელი თუ არც ერთი პირი ვინც ატარებდა ამ საგამოძიებას ბუნებრივი არ ადასტურებს რომ რამეს დაინახა საერთოდ ამ საქმის ფარგლებში. მე მგონი რომ მან რაღაცა ილუზიები არ უნდა შევქმნათ საზოგადოებისთვის, რა თქმა უნდა რაღაც საქმეები ობიექტურად მიმდინარეობს ხო ეხლა ნუ ობიექტურად როგორ უფლებამოსილების გადამეტება მე მგონი რომ ქრონიკული სიმპტომი არის სოფელში რაღაცა მოსაწევის კულტივაციის და მოხმარების გამო ადამიანებს რო უშვებიან და მე რო ნანახი მაქვს ეგ აი ცუდად ხვდები მაშინაც კი როცა დასჯადობას არ ეთვალისწინებდა და გახსოვთ ხო
ის ეგრეთ წოდებული ლეგალიზაციის, დეკრიმინალიზაციის სამართლო საკონსტიტუციო სამართლოში. ამის შემდეგაც კი ადამიანებს ატერორებდნენ ქუჩაში მაგალითად პოლიციელები და გარეთ არ გამოხვიდო ეუბნებოდნენ, შინაპატიმრობა ჰქონდათ. მათ შორის ჩემ ნაცნობებს არაფორმალურად მისჯილი დაწყებული მაგითი თორე სადა გვაქვს ანუ ჩვენ რაიმე საგამოძიებო ორგანო როგორ შეიძლება ადამიანს შეეძლოს ობიექტური გამოძიება რაღაცის იმ ადამიანს რომელსაც შეუძლია რომ ფიცის ქვეშ ტყუილები ილაპარაკოს და რაღაცა პროკურორმა რაც დაავალა ან ჩვენებაში რაც დააწერინეს პირველ გამოკითხვის დროს ის უნდა დაისწავლოს როცა სხდომაზე მივა და ის უნდა ილაპარაკოს ხო ამ როგორ შეიძლება გამოძიება ჩაატაროს. ამიტომ არის საჭიროება რომ მოხდეს რეალური რეფორმები, ოღონდ რეფორმებს ჭირდება ნება და რეფორმები რეჟიმის პირობებში ვერ ჩატარდება. ხომ რეფორმები საჭიროებს არა მარტო სასამართლო პირველ რიგში, თუმცა პროკურატურა, სამართალდამცავი ორგანოები, იმიტომ რომ არც ერთი დემოკრატიული ინსტიტუტი დღეს თავის ფუნქციას ვერ ასრულებს ამის ფაქტის აი რომ მითხრა რომ ძალიან გადაგვიცდა დრო და მცირედ შეაჯამოთ. ჩემ ტრაგიკულ იმას დავამატებ რა, ჩემს კოშმარს დავამატებ, აი ჩემი კოშმარი არის ის რომ უცებ ისეთ სიტუაცია რო აღმოჩნდეს რომ დემოკრატიული ხელისუფლება უყავს და რეფორმებისთვის მზად არის ყველა და რაღაც ასე შემდეგ, მე მგონი რომ აი მე რეცეპტს ვერ ვფიქრობ რა უნდა ეშველოს ამ სასამართლოს, ან ამ პროკურატურას, ან ამ საგამოძიებო უწყებებს, ანუ როგორ უნდა ამის რეცეპტზე ერთ-ერთ გადაცემაში აუცილებლად ეპატიოს არა, უნდა შედგეს დამოუკიდებელი ჯგუფი ექსპერტთა და საგამოძიებო ჯგუფი, რომელიც გამოიძიებს სასამართლოში ალბათ გაჭირდება აი თუმცა ახსენა რამდენიმე სახელი და გვარი ხო რამდენიმე სახელი და გვარი იყო ვისაც რეპუტაცია ჰქონდა რაღაცა ზომიერი კარგი თუ ფასდებიან მათი გადაწყვეტილების დასაბუთების მიხედვით ხო და მოსამართლეების გარეშე უნდა დავჭირთ რაღაცა პერიოდი ეგ უნდა მოხდეს არ დავრჩებით თაობები ჩანაცვლება ხო მეც ეგ მგონია აქვე სამართლებისათვის უნდა აღინიშნოს რომ არიან ამ სასამართლოშიც კი ისეთი მოსამართლეები რომლებიც კეთილს ინდიციერები და წესიერები არიან მე პირადად შეხება რაც მქონია სამოქალაქო მიმართულებით ხო არა ეგ სხვა ამბავია ხო სისხლშიც მე რასაც საუბრობ ძირითადად სისხლის მოსამართლეებში, თუმცა აი სამწუხაროდ არ ვიცი ეგეთ მოსამართლე გულწრფელად რო გითხრათ რა, კი არ მეგიტყვით შეთავს. არ პასუხისგებაში გადაცემის შემდეგ არც ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებზე არ მინახავს ეგეთი მოსამართლე. ხო აი თითოეული გადაწყვეტილება ექსპერტთა ჯგუფის მიერ შეფასდება იყო თუ არა, ერთგვაროვანი იყო თუ არა, მასიური ხასიათი ჰქონდა თუ არა, სისტემური ხასიათი და ასე შემდგომ. ამის რეცეპტები არის, ეხლა ძალიან გაგვიგზავნება ამის რეცეპტებზე აუცილებლად ვისაუბრებთ ერთ-ერთ გადაცემაში და რეფორმებზე რომელიც იქნება საჭირო ამ კუთხით მნიშვნელოვანი, თუმცა დათო თუ ქნება შეაჯამეთ და ძალიან მოკლედ შევეხები ისევ და თითქმის შევაჯამებ ზვია ცეცხლაძის სისხლის სამართლის საქმეზე რა დარღვევებიც იყო აქ ამ ყველაფრიდან გამომდინარე ფიქრობთ და მიგვაჩნია რომ ამ ეტაპზე გამოყენებული პატიმრობა ნახეთ იმისი დაშვება იმის მიუხედავად რომ არ არის დანაშაულის ნიშნები და სასამართლომ არსებით განსახილველად გადასცა ზვია ცეცხლაძის საქმე ამ საკითხში მიგვაჩნდა რომ უნდა შეწყვეტილიყო სისხლის სამართლებრივი დევნა თუმცა გადაეცა კი ბატონო გადაეცა გასაგებია და არსებითი განხილვის რეჟიმში გაგრძელებულიყო მაგრამ ამ ეტაპზე გამოყენებული პატიმრობა ცალსახად არღვევს მისი თავისუფლების უფლებას რომელი უფლებაც არ უნდა იყოს შეზღუდული ამ არსებული პირობების გათვალისწინებით აქ რომ მქონდეს სხვა მოცემულობა და იკვეთებოდეს მტკიცებულებები და მქონდეს თუნდაც ერთი აღკვეთი ღონისძიების მიზნიდან რომელიმეს კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენების საფუძველი, რა თქმა უნდა, ვერ ვისაუბრებდით ამ დასაბუთებით. ზოგჯერ არის საქმეები, როდესაც მართლა არსებობს მტკიცებულებების განადგურების, ახალი დანაშაულის ჩადენის მიმალვის საფრთხები და ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ადვოკატმა არ დაარღვიოს დაცვის უფლება, მაგრამ თქვას ძალიან მოკლედ, ძალიან ლაკონურად და შეეხოს კონკრეტულ საკითხებს, მაგრამ მაშინ, როდესაც ფიზიკურად არ არის ამისი აუცილებლობა, მაშინ, როდესაც ბრალდების ხარეს ევალება პირდაპირ დაასაბუთოს, რატომ ვერ უზრუნველყოფს ნაკლებად შემზღუდველი ღონისძიება და სასამართლოზე ზუსტად ასეთი ჩანაწერია რომ სასამართლო მხოლოდ იმ შემთხვევაშია უფლებამოსილი პირის მიმართ გამოიყენოს მკაცრი ღონისძიება თუ დარწმუნდება და ვინ უნდა დაარწმუნოს ბრალდების ხარემ და თუ ის ვერ დარწმუნდება რომ ასეთი ღონისძიების გამოყენება მართებული არ არის ასეთ შემთხვევაში სასამართლოს რჩება მხოლოდ ერთადერთი გადაწყვეტილების მიღების საჭიროება და უფლება რომ მან უნდა შეუფარდოს ნაკლებად შემზღუდველი ღონისძიება სხვა შემთხვევაში ცალსახად შეიძლება ითქვას თუ სასამართლო დარწმუნდება იმ მტკიცებულებათა სტანდარტის არარსებობის პირობებში ცალსახად შეიძლება ითქვას რომ ეს გადაწყვეტილება განჩინება არის დაუსაბუთებელი და სწორედ ამაზე ვსაუბრობთ რომ უკვე მიღებული გადაწყვეტილებები განჩინებების სახით აღკვეთი ღონისძიების პატიმრობის ძალაში დატოვების და შეფარდების და მოგვიანებით არსებითად გადაცემის ნაწილში უკვე დარღვეულია ამ ნაწილში სამართლიანი სასამართლოს უფლება.
მადლობა დათო, მადლობა შოთა დათმობილი დროისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს გადაცემაში ვსაუბრობდით რეჟიმის პატიმრების ზვია ცეცხლაძის და ირაკლი მიმინაშვილის ადვოკატებთან, დავით ჭიკაიძესა და შოთა თუთბერიძესთან ერთად. ეს გახლდათ გადაცემა უსამართლო სასამართლო და ჩვენ დაგემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე ახალი საქმეებით. ჩვენი მიზანია თქვენამდე მოვიტანოთ კონკრეტული საქმეების დეტალები და დაგანახოთ რა ბრალის ფარგლებში მოქმედებს სასამართლო რეჟიმის პატიმრების შემთხვევებში და ასევე მოგიყვეთ იმ საქმეებზე, რომელიც დღემდე გამოუძიებელია, თუმცა რეალურად ატარებს დანაშაულის ნიშნებს. დაგემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. ყოველ პარასკევს 4 საათზე უკური მარიკა არევაძის საავტორო გადაცემას უსამართლო სასამართლო.